ანუ მე პატარა ხელი მაქვს და კარგად ჯდება თვითონ. დამიზნების დროს ძალიან ისე კარგად ჯდება ხელში. ხო და ერთი და იგივე მოდელი, კიდე ერთხელ გეტყვით რა. ყიდულობთ და მერე უკვე თქვენ თვითონ აშენებთ იარაღს. იარაღი ვისაც გიყვართ სასიამოვნოა რა, რომ ზოგი ვერ შეერდება ხოლმე ამას გამოსვლის, მერე რულებსაც ცვლიან. თუ მართლა მისწავლას აკეთებთ და კაის გინდათ სამიზნე გაასწოროთ და ზუსტი სროლები გააკეთოთ, აი მილიმეტრებში როა უკვე და 200 მეტრზე 3 მილიმეტრს რომ მნიშვნელობა აქვს, უკვე რაღაცები უნდა გამოცვალოთ, იმიტომ რომ საბაზისო მოდელები მერე ვეღარ ერევა რა. და ზუსტი სროლა როცა გინდათ, ხო? ყველა დეტალს იარაღისას, აი აქედან დაწყებული და აი ამითი კონდახს როგორ მოერგებით, ამას როგორ გამოსვით, სასლეტი როგორ ექნება, ყველაფერს მნიშვნელობა აქვს. რავი, ზოგი ისეთია, რომ რა ვიცი. დიდი მანქანის გრუზავიკის მძღოლი იყო და.